რაღაცა. დედა, მადლობა. ნანა, ნახე მე რა მაქვს. არა, გთხოვ. ეს რა არის? პირველმა სეზონმა ნამდვილ ემოციურ თავგადასავალში გვამოგზაურა. ყველაფერი ერთი, თითქოს ჩვეულებრივი დამრიგებლის ზარით დაიწყო, მაგრამ მალევე მოვლენების ისეთი ჯაჭვი აგორდა, რომლის შეჩერებაც ერთი შეხვედრით შეუძლებელი ჩანდა. შატალოები, სეიფში ჩაკეტილი ტელეფონები, სახლიდან გაქცევა, სკოლიდან გარიცხვაც კი. თითოეული ეპიზოდი ახალ ემოციას, ახალ გამოწვევასა და ახალ აღმოჩენას გვთავაზობდა. ჩვენი მიზანი რომ ექსკურსიაზე წავსულიყავით, გამართლდა და ექსკურსიაც ზუსტად ისეთი კარგი და დაუვიწყარი იყო, როგორიც წარმოგვედგინა. ამ მოგზაურობის განმავლობაში ერთად გავიგეთ დედას ყველაზე დიდი საიდუმლო და კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ უშეცდომო ადამიანები არ არსებობენ. ყველა უშვებს შეცდომას, ყველას აქვს თავისი წარსული და მიზეზები. სწორედ ამიტომ გახდა ეს ისტორია ასე ნაცნობი, იმიტომ რომ ის რეალურ ურთიერთობებზე, სიყვარულზე, შეცდომებზე, პატიებასა და ერთმანეთის გაგების მცდელობაზე გვიყვებოდა. ვნახეთ აღზრდის სრულიად განსხვავებული გზებიც, ხან მკაცრი, ხან მეგობრული, ხან პრინციპული, ხანაც დათმობაზე დაფუძნებული. თუმცა საბოლოოდ ერთი რამ ყველაზე ნათლად გამოჩნდა. რაც არ უნდა განსხვავებული იყოს მიდგომა, დედის სიყვარული ყოველთვის უცვლელი რჩება. ახლა კი დროა დედაშვილობანაც ბურსელი გადავშალოთ და ახალი ისტორია დავიწყოთ. წინ არ დადეგებიან. გელოდებათ ახალი ლოკაციები, ახალი პერსონაჟები და კიდევ უფრო მეტი ქაოსი. გახსოვდეთ, ამ სეზონში ჩვენი მთავარი წესი უცვლელია. მთავარია გჯეროდეს, რადგან შეუძლებელი არაფერია. მაშ ასე, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დავიწყოთ. დედაშვილობანა სეზონი 2. არ დადეგები. ტელეფონი ვუყიდე კიდე გელას. რა უნდა გითხრა მომე ტელეფონი? რა მინდოდა ვაიმე. აუ რა ძალიან მინდა რა ის ტელეფონი რა. მიდი დედა გთხოვ რა. აუ რა გულით გთხოვ გუშინ როგორ არ უნდა მიყიდოს, აუ ნეტა მიყიდოს გთხოვ, მიდი დედა რა. ეხ სად არის გასული იქნებ ტელეფონის საყიდლადაა გასული. აუ ამან კიდე ბოლომდე გაჭედა რა, საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ ვაკეთებ. ხო, თამო, როგორ ხარ? ხო, ჩვენც კარგად. აი ეხლა ხვალ სურამში მივდივართ და უნდა წავიყვანო ბავშვები. ეხლა მალე უნდა ვუყიდო რაღაც წანსმელები და რაღაცეები რო გავემზადოთ უნდა. რატო არ დავიმსახურეთ ან დავიმსახურე რა. გამოცდები ჩავაბარე? ჩავაბარე გამოცდები. კარგად ვიქცეოდი მთელი წელი. კარგად არ ვიქცეოდი მთელი წელი და მაგის გამო არ მიყიდი. გამოცდები ხო ჩავაბარე და შემდეგ კლასში ხო გადავალ. რაც მთავარია რა აზრი აქვს რა გამოყვება, მთავარია შემდეგ კლასში გადახვიდი, მაგრამ როგორ არა აქვს აზრი, ეხ კაი ნიშნები რო გავამყოლო და რა უნდა მესწავლა რა მთელი წელი ძალიან ვიზარმაცე რა და ახლა ამაზე სანერვიულო არ მექნებოდა რა. ტელეფონი ვუყიდე კიდე გელას და უნდა ავიდე ეხა გავახარო. აჰა. ხო, ძალიან გაუხარდება. ეხა დასასვენებლად რო წავალ ტელეფონის გარეშე უნდა ვიყო და რა გავაკეთო? ბავშვებთან ერთად კი ვითამაშე, მაგრამ შუა დღეს ვისვენებთ ხოლმე ძალიან როცხელა ყველა სახლშია და მე რა უნდა წიგნებს წავიკითხო. მართლა გამოსწორდი, მაგრამ ტელეფონი მინდა და მომავალ წელს ვისწავლი საუკეთესოდ, აი გპირდები დედა, მამა, დაო, ბებია, ბაბუა, ბიძია, ყველას აუ, ყველას გპირდებით, რომ მომავალი წლიდან მე ვიქნები ყველაზე მაგარი მოსწავლე, ოღონდ ეხა ტელეფონი მქონდეს, როგორ მინდა, ნეტა რა შვება დედა. ის ექსკურსიაზე რა კარგი იყო, ვაიმე მე ძალიან კარგად გავიქცე და ბავშვებიც რა კარგად იყვნენ, ხო? ძალიან კაი იყო. ხო, ერთადერთი ის მერიკომ რომ იმასთან გაარტყა მანანას თავში ბურთი, დედამისი ბრალია მართლა ეგრე ცელქობს ხოლმე, ეგ ბავშვი სულ მე არ ვიცი ეხლა ხო რა. მაგის მერე კი შერიგდნენ და რავი აბა, არა უშავს რა. ხო ნიკო? არაფერს რავი აი, წიგნს ვკითხულობ. ხო რა იყო, არ შეიძლება მერე რა რო აღარაა სკოლა. ხო ჩამოვალ ცოტა ხანში. კაი. ფანჯრიდან გადახედვაც არ მინდა, სულ ეზოში არიან. რამე ეზოება, ტელეფონი არ მაქვს რა. ეხლა გელასაც რომ ვუყიდე ტელეფონი, ბოლომდე თლად კი არ იმსახურებდა, მაგრამ ძალიან უდვო და თავის ტელეფონი ძალიან დაძველდა, გაუფუჭდა რა, თან ზაფხულია და არა უშავს ხა მანასთან რომ ვუყიდე, ხო იცი, მაღაზია იმას შვებიან ხოლმე, სულ რაღაცეებს ჩხუბობენ რა. აუ მიდი დე გეხვეწები რა, იქნებ მიყიდოს. მიყიდოს. გთხოვ დედა. თან გამოცდები არ ჩაუბარებიათ არც ერთ ეგრე ძალიან ცუდად. არ კარგად ჩააბარეს რა, ანუ იმსახურებდნენ ეხა ცოტა. აუ, ისევ ამ ტელეფონს ვერ ვიყურები, არაფერს აღარ აკეთებ საერთოდ რა. ორ წამში ჯდება და აი გაფუჭდა რა. აუ მიდი დე, გთხოვ, ეს სურვილი შენ მისრულე და მართლა ფრიადოსანი ვიქნები მომავალი წლიდან ვიფრენ სკოლაში, ვიფრენ. კაი, ეხა წავედი, ჩასაბარგებლები ვართ და თან უნდა წავიდეთ რაღაცები უნდა ვიყიდოთ და გელასაც მივცე ეს ტელეფონი გავახარო და ხო, აბა მერე გადმოგიჯეკავ. მიდი, კარგად. გელა. ხო დე. რა შვები? რავი, არც არაფერს დე, შენ რა შვები? სად იყავი? გარეთ ვიყავი, პარკი გავისეირნე. სად იყავი, სად გაისეირნე? აი აქ პარკში. ო, ეს ტელეფონი ნერვებს მიშლის. აუ, ჭედავს და მაგიტო არ იცი რო ჭედავს. ხო იცი დღეს საყიდებზე რომ მივდივართ. ტელეფონი უნდა მიყიდო? არა, ეხლა ტელეფონს ეხლა ვერ გიყიდი, მაგრამ მერე ალბათ ხო. აი სექტემბრისკენ ალბათ რა. აბა რა საყიდლებზე მივდივარ? აი ტანსაცმლები ვიყიდო ცუ რამის. აუ, რაც მინდა. აუ, ტანსაცმლების მაგივრად ტელეფონი რომ მიყიდო? არა, ეხლა ტელეფონი ზვიდი ღერს თან და ტანსაცმლებს გიყიდი და ტელეფონს მერე გიყიდი. ხო. სად მივდივართ? ჯერ წავიდეთ საყიდლებს და მერე ხვალ სურამში მივდივართ ეხლა და იქ კაი ხვალ იქნება. სურამში მივდივართ? ხო. ხვალ? კი. და ეხლა რატომ მეუბნები ხვალ რომ მივდივართ? არა უშავს კაცო, ვიყიდით დღეს რაღაცეებს და ხვალ მერე აუ, სურამში რა კაია, როგორ მომენა. რა უნდა დაგეხვეწები, იქნებ ტელეფონი მიყიდო. რა უნდა ვაკეთო სურამში? იქ ეხლა ბავშვებთან ერთად კი ვითამაშებ, მაგრამ შუა დღეს მერე რა უნდა ვქნა რა? ხო, გაქვს ეგ ტელეფონი. ხო და ის ხო იცი რომ საერთოდ არ მუშაობს. ჯერ ეგ ერთი ორ წამში ჯდება. მერე კიდე ერთ თამაშსაც კი ვერ ვიწერ, ისე ჭედავს. ყველა თამაში ძალიან ჭედავს. აი საერთოდ ვერაფერში ვერ ხმარობ ჩათვალე რა. მარტო მირეკავენ და ურეკავ და ეგრე მაშინ კნოპკებიანი ტელეფონი მექნებოდა რაღაცა რა და მაგით ვიზამდი რამეს რა. ხო, კაი, არა და ხო ჩავაბარო. აი. ეს რა არის? აი ტელეფონი გაჩუქე. მართლა? დედა, მადლობა. არაფრის, ნახე ეს რა არის? iPhone 15-ია? აუ, გთხოვ, ხო არ მპრანკავ, შეგნით რო არაფერი ჯერს ხოლმე. არა, კაცო, მოდი აუ, ეხლა შეგნით რო ტელეფონი არ დამხვდა, შეიძლება ბურმა. აი მე არა. ვაიმე რა მაგარია, აუ. აი? თან ჩასადებში ჩამიდე უკვე და ბრუნიც დააკარი. პაროლი რა არის, მითხარი? აი, აბა ეხლა შენ იცი კარგად ისწავლე. გადმოიწერ ყველაფერს, კაი ახალი ტელეფონია. კი, დედა, კარგად ვისწავლი. ზუსტად მაგას ვფიქრობდი დღეს, რომ მეთქი რო არ ვისწავლე მთელი წელი კარგად, დედა არ მიყიდის ტელეფონს თქო და მაგრამ გამოცდები ხო ჩავაბარე და მომავალ წელს გპირდები, რომ ძალიან კარგად ვისწავლი. აუ, როგორ გამახარე. თან ხვალ სურამში მივდივართ. აუ, აბა და ახალი ტელეფონით. აუ, მადლობა. არაფრის. წამო მანანას უსხამ. წამო, წამო. ესე ჩვენი პირველი ტოპ კომენტარის გამარჯვებული ანდრია გილოცავ. მანანა, ნახე მე რა მაქვს. ეს რა არის? დედამ მიყიდა ტელეფონი. ნახე რა მაგარია, მოდი სურათი გადავიღოთ, გინდა? და რა ხდება? მე რატო არ ვიცოდი დედა? კაი, რა იყო, კი არ გაუხარდა, ნახე რა. არა, გავიგე, მაგრამ რით დაიმსახურა ნერვებს რომ იშლის? შენ ხო გიყიდე ტელეფონი დაბადების დღეზე? ხო, მაგრამ ეხლა წელიწადი რო გოგო, ხო იცი რომ დამთავრდა არ მე რა მქონია მიყიდე? ტელეფონი. ხო, მაგრამ ორი თვის წინ გიყიდე ზუსტად. მანახე, კაი. ხო, მე არც მათხოვებს ხოლმე და მაგიტო არ კაი, გამხარდა. გათხოვებ ხოლმე, რატო არ გათხოვებ რა? და შენ ხო გაქვს ჩემი ტელეფონი, ხო იცი რა დღეშიც იყო რა და რა ჭირდა და ეხლა რა იყო რა ტელეფონია ის ხო, მაგრამ სკოლა დავამთავრე, კარგი ნიშნები მივიღე და მეც ვეოდები საჩუქარს. ხო და გიყიდის დედა ნაყინებს. აა, დედას მივყავართ, მითხარი სად დღეს მივდივართ მოლში. მოაძრე, ეს ტელეფონი მიეცი ამბავს ერთი კიდე. დღეს მივდივართ მოლში, უნდა გიყიდ რაღაცები და ხვალ მივდივართ სურამში. არ გაგიხარდა? კაი, სურამი კიდე ხო გამიხარდა ცოტა. და რა იყო, ჩემი ტელეფონი რატო არ გაგიხარდა? შენი ძმა ვარ, მტერი ხო არა? კაი, მიდი ეხლა გაემზადე და წავიდეთ იქ და გავემზადები, რაღაცას ვუყურებ და გავემზადები. აუ, შენ რატო გაიზარდე? მარტო გელა წაიყვანე ბარემ. შენ არ გინდა? მარტო გელა წაიყვანე. იმიტომ რომ ტელეფონი არ მიმუშავებდა ეხლა და. არ მიმუშავებდა. თან კარგად დაამთავრეთ ორივემ ეხლა და. კარგი, დამეოდეთ და გამოვალ. გადით ჩემი ოთახიდან. ხო, მოკლედ, ხვალ დილით მივდივართ სურამში და იცოდეთ, ეხლა წავალთ რაღაც საზაფხულო ტანსაცმელები არ გაქვთ ბევრი და რაღაცებს გიყიდით, ხვალ დილით ადრე წავალთ და არ დავინახო რომ ღამის 4 საათზე დაიძინოთ ოღონდ. კარგი. აუ, ეს თუ დაიძინებს და ეგ ტელეფონი ჩამოგეძვება, ხო იცი რა მძინარაცაა, ჯერ ექსკურსიაზე რა გამიკეთა გახსოვს? მაგრამ ექსკურსიაზე შენ ჩაგეძინა. მაგრამ მთავარია ვიყავით. ჩაიცვი ეხლა და გამაცადეთ რა. მზად იყავი. აუ, მადლობა დე, ახალ ტელეფონს რომ ვყიდულობ. დედა, უყიდე რამე ნაყინი რა, ესეთი სახით რო არის. რა თვიდა ნაყინი? გიყიდი მეც შენ რამის მანანა დამშვიდდი ეხლა. მაგრამ ტელეფონი ხო გაქვს კაცო? ხო და გიყიდის ნაყინს რა და შეჭამ და დამშვიდები ბავშვს ეხლა ნაყინზე მეტად რა უნდა გაგიხარდეს. მაშინ შენც ნაყინი გიყიდო. შენ რატო ყიდულობ ტელეფონს და მე ნაყინს? შენ მე აღარ მაქვს ტელეფონი და მაგიტო დამიძველდა ძალიან ვაი. ხო და მეც დამიძველდა. შენ გიყიდეს რამდენიმე თვის წინ და მშვენიერი ტელეფონი გაქვს გათხოვებ ხოლმე. არაფერს არ მათხოვებ. წამო რა, გამოადგი ფეხი. დღეს ხო ყველაფერი გელასთვის კეთდება. აი ბანანა. ეხლაც გელას უნდა უყიდო ტანსაცმელები. შენც გიყიდი, ვინ თქვა რომ მარტო გელას უნდა ვუყიდო ერთი? ხო, პირველ რიგში გელას ტანსაცმელების ასარჩევად. აი მე ქვი ეგრე არა? არ არის გელას, იმიტომ უყიდი. მაჩვენე აბა შენი ტელეფონი, აი მაჩვენე აბა რა კაი ტელეფონი გაქვს. ხო, მაგრამ მეც დავამთავრე სკოლა და ჩემთვის არაფერი არ გიყიდი. ხო და გიყიდი ახლა ტანსაცმელს, რა გინდა ახალი ტელეფონი ზუსტად ორი თვის წინ გიყიდე. ხო, მაგრამ იქნებ მაგალითად სქროლი მინდა. რა გინდა სქროლი? სად უნდა იარო სქროლით? უნდა ისწავლო და დრო არ გექნება შენ. ხო, მაგრამ ზაფხულში რა უნდა ვისწავლო? იქ მივდივართ ეხლა სურამში და სურამში სად წავიღო ეგ შენი სქროლი? იცი რა არის? არ შეიძლება ეგრე რა. მარიამ გილოცავ შენმა კომენტარმა გაიმარჯვა. აი მოვე ამ ტელეფონ ამოყავი. ხო, დედა ერთი წამი. ამოყავი ტელეფონი და თავი რისთვის გიყიდე? ხო, რა არის? აი ამ მაღაზიაში. ეს მაღაზია? წამოდი, ხო. წამო შევიდი. აუ რა მაგარი რაღაცებია. შორტებს მიყიდე? გიყიდი აბა. Jack and Jones-ი დანიური ბრენდია, რომელიც 1990 წლიდან მამაკაცისთვის ხარისხიან და კომფორტულ სამოსს ქმნის. აქ დაგვხვდებათ კლასიკური და ყოველდღიური ტანსაცმლის, ჯინსების, ფეხსაცმლისა და აქსესუარების ფართო არჩევანი. აი ამ შავ შორტებს მიყიდი? გიყიდი. აი რა გონის სულ ბიჭების რაღაცა. მანანას რა უყიდოთ, იტირებს ეხლა გოგოების რაღაცეები არ არის ამ მაღაზიაში, გაგიჟდება. აუ რა მაგარი შორტებია. აუ მე შორტები მომეწონა შავები. გელა მათხოვე რა შენი ტელეფონი მინდა. აუ რატომ უნდა გათხოვო, ვერ გავიგე ჩემი ტელეფონი. ორი წამი მათხოვე ტელეფონი. აუ გამანებოს დედა თავი რა, ჩემია. გაჩერდი. აქაც სულ ბიჭების რაღაცეებია და მე ისევ არაფერს არ მყიდვა. წავალ სხვა მაღაზია არის, მანდ წავალ და გიყიდი მანანა გიყიდი ხო გოგო ნუ ჭყოლოპინებ რა. ვაიმე თავისვია ქონდეს რა ეხა აჟიტირებულია ხო იცი ამისი საქციელები. ო, ამას რო ვათხოვ გამიფუჭებს კაცს თავი დამანებე. ხო, შენც არ გააფუჭო ნელა. აი გელა, ნახე რა კაი მაიკებია. შარვალი არ გინდა გაქვს. აი სპორტული ნახე. ნახე რა მაგარი მაიკა ვიპოვე ხო, ხო ლამაზია. აია, კარგად გექნება? მიყიდი ამას? კი, ჩემი ზომაა. მე ჩავიცვამ და შორტიკებიც მინდა რა. კაი, თქვენ მაინც არ მაქცევთ ყურადღებას და გავალ მე და გარეთ ვიქნები და გამოდით რა. მიდი არ დაიკარგო. აი, მინდი, მინდი. დედა ეს შორტი მოგწონს? ჩემი ზომა ხო? ხო. ეხლა გავიდე და ის რა ქვია, ტელეფონი ათხოვე რა ხო, ცოდოა ეხლა რა, შენ რო რატომ უნდა ათხოვე, არაფერს არ იზამს. გააფუჭებს რა. არ გააფუჭებს. ათხოვე, კაი რა იყო, რას გაუკეთებს ხო, მაგრამ დღეს მიყიდე 2 საათის წინ და უკვე. ხო და დღეს გიყიდი და ათხოვე და არაფერს არ გაუკეთებს, კი არ დაუვარდება, ეგეთი კი არა ეხლა მთლად. ხო, სანამ გამოვიცვლი მე მაქამდე ვათხოვებ და რო გამოარ მომცეს ეგრევე მაშინ რა. აი შენი ავარჩიე, კარგებია? კი, ძალიან მომწონს. კაი, ჩავიცვამ ხო? მიდი. აუ გელა, გელა, გელა. მოხვედი შენ? მიდი რა, მათხოვე, არაფერს არ გავუკეთებ ამ შენ ტელეფონს. რო გამოვალ ეგრევე მომეცი ისოდე. ხო, აბა სად წავიღებ? რას კოცნი? აუ მიყვარს. ჩემთვის არ გიკოცნი რა 3 წელია. წესურად მოიქეცი, გამომართვი. დე, ეხლა უნდა ჩავიცვამ. ე, კაი, ნუ ცანცარებ. ნუ ცანცარებ. აუ დედა, ხო გითხარი აი ეგეთია რა. გელას ახალი ტელეფონით მე შევასრულებ თამაშებს. რა ხდება, რა ხო არ ხდება? არა, არა. არაფერი არ ხდება. შენ გამოიცვალე? დედა. რა? გითხარი რა ეს ხო ემი მომიტანე. ოხ, პატარა აქვს. მანანა. გელას ახალი ტელეფონი. მანანა. მომკავს რამე რომ დაემართოს ამ ტელეფონს. გელა მოგიტანე. მე. აუ მადლობა. მანანა. რა ხდება, ცანცარებს ხო რაღაც? არა, არა, კაცო. ეხა დაუპოსტავ. ჩემი და რომ არ მყავდეს, არ ვიცი რა მეშველებოდა. კაი, მიდი ახლა მე გელასთან გავალ და ნელა იყავი, არაფერი არ უქნა იცოდე. რა უნდა უქნა კაცო? აუ რა კაი რაღაცეებია. სულ რამისთვის გამომადგება. ახ გელა, გელა. რა გთხოვ, გთხოვ, არაფერი, არაფერი, არაფერი. მომკლავს. ვაიმე, ვაიმე, რა ვქნა? მომკლავს ღმერთო. აღარ უნდა მივცე. აუ, რა მინდოდა, ვაიმე. შანსი არა, არ მაპატიებს.. რა შვებია აბა? აუ, აი ჩავიწ, აუ როგორ მომწონს, ნახე რა კაია, ხო ძალიან კაია, კი, ძალიან. რა მოგწონს შენ? რა ნახე რა სახე აქვს, როგორ აიყო, ხო წავალ. ხო, ეხა მისფერი ამას აქ ხო მარტო ბიჭების რაღაცეებია და გოგო რა გაუბედურებული სახე აქვს, გეგონება რაღაც მოხდა. კაია, კაია, ესე რომ ვიყიდოთ. ნახე, ის მიჭერდა და ეს ხო, ვიყიდოთ ხო ეს ორი. აუ მადლობა დე რა მაგარია და ჩემი ეხა ტელეფონი, ჩემი ტელეფონი. აუ ერთი წამი მათხოვე რა. აუ. კაი, ათხოვე ხო იცი? ფოტოებსაც გადავიღე. კაი, ფოტო მაინც გადავიღე ჩემი ტელეფონით რა. კაი, გადაგიღე. დედა გაიწიე შენ. მიდი. გადაგიღე. გადავიღე, მანახე აბა. აუ არ მინდა რა. ცოტა ხანი მათხოვე რა იყო. აი, სულ ამებს ვყიდულობთ ხო დე, გავიხადო? წამო აბა. აუ მადლობა დე რა მაგარი. წამო, წამო რა უჟმურია, ნახე რა სახე. შენც გიყიდის რაღაცას დედა. მომეხა რა ჩემი ტელეფონი. კაი, რა მოხდა შენ კიდე ორი წამი ვერ მათხოვებ ტელეფონს? მომეცი, კაცო, გიზი ხო არ ხარ? რა გაყვიდებს შენ? რამდენი ხალხი არ გწვენია? შენ გაქვს და რა ვერ გაერთე ეხა შენი არ გაქვს. მოგცემ. მომე, ხო? მოგცემ. მომე. რა გინდა TikTok-ზე გინდა რამე დადო? არა, მომე არ მინდა არაფერი კაცო. აუ მოგცემ, ოღონდ არაფერი არ მითხრა. რა უნდა გითხრა მომე ტელეფონი? აუ რაღაც ანუ რაღაც მოხდა. რა მოხდა? მანა აი, მარა დაიფიცე რომ არაფერს არ მეტყვი. რა უნდა გითხრა, ვერ გავიგე კაცო. აი დაიფიცე რომ არ მეჩხუბები. გეფიცები, ხო, მომეცი. დედა დაიფიცე. დედას ვფიცავ არ მომეცი. დედა დაიფიცე. დედა, დედა. დედალი არა, დედა. დედას ვფიცავ. არა, დედას ფიცავ. დედას ვფიცავ არ. მეჩვრიტი გაქვს. არ მაქვს, არა. მომე რა. რა გინდა რა? ვერ არის ეს. წამო შევიდა ის ქალი და წამოდი, წამო გამოვადი. რა გჭირს შენ? ანუ კარგად ხარ? არა, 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 ვსო, არაფერი, არა. სუდადაა მე მგონი რა. დედა მიხედე ამას, მე მგონი სულ გაშტერდა ამ არდადეგებზე რა. ე, მოდი აქ ვნახოთ რა, ჩემთვის შესაძლოა კი, აი. სურამისთვის ტანსაცმელი, ჩემთვის არაფერი არ გიყიდია. ხო, გიყიდით ეხლა, აი, ნახე. <gasps> გალერეა აქცენტი აერთიანებს საერთაშორისო მოდის წამყვან ბრენდებს ერთ სივრცეში. აქ დაგვხვდებათ გამორჩეული კოლექციები, დახვეწილი დიზაინი და ხარისხი, რომელიც თქვენ სტილს კიდევ უფრო განსაკუთრებულს გახდის. ახალი კონცეპტუალური სივრცე დრესაპ ჯგუფისგან ყოველდღიური და გამორჩეული სტილის აღმოსაჩენად. ეს მაისური მომეწონა. კი, აი. და დაბლიდან რამე შორტი ან შარვალი ვნახოთ, კაი? კაი. მანე ნახე. კაბა? აი ნახე, სულ შარვლები რო გაცვი, აი ნახე რა ლამაზი თეთრი კაბა. აი ძლივს ერთხელი დღეს გეყიდე კაბა და ჩაგაცვი, აი მეორეც გექნება. აი ნახე. ნახავ, ისე მომწონს. ლამაზია კი. დედა, ისე ოდისმე ვინმეს ნივთი გაგფუჭებია შემთხვევით? ხო, კი. მომიყევი აბა ვისი? ადრე დედაჩემმა რაღაც საათი ეყიდა ლამაზი თავის მეგობართან დარჩა და მე დამაბარა რომ ამომიტანეო და გადავედი რა. და მერე რომ მოვდიოდი აქ გამივარდა ხელიდან და გატყდა ეგ საათი. და მერე რაო? არაფერი ძალიან არ უჩხუბია, მაგრამ და მე რომ რამე გაგიტყდეს მეჩხუბები? გაჩნია რა გაგიტყდება ეხლა. ტელეფონი რამე ეგეთი რო გაგიტყდეს, კი? კარგი არ იქნება. მეჩხუბები? რავი ეხლა. კარგი დედა, ჩავიცვამ. მიდი, მიდი. რა შვებიან ისე? დედა რა შვება ის იცვამს? ო, კაი, მაშინ გავალ მე ცოტა ხანი, აგერ ვიქნები რა. აბა ჩაიცვი მანანა, ამოდი. ვაიმე, როგორ გიხდება, გამოდი. მოგწონს? ძალიან გიხდება. კი. გელ სადაა? ნახე. არ ვიცი, გარეთ გავიდა ალბათ. რას აკეთებდა? რავი, ტელეფონი, ხო იცი. რა იყო? არაფერი, არაფერი. ო, აი მეტი რა მინდა, მაგარი ტანსაცმელი, სულ ახალი ტელეფონი. ეს რა არის? ეს რა არის? მოდის გამიტყდა? ხო, გიხდება, კაი, მე რა არაფრის ყიდვა დე. არ მინდა, არ ვარ ხასიათზე, არ მინდა არაფრის ყიდვა. გიყიდი, გიყიდი, რა იყო, რა მოხდა ხა იმ კაი გელაზე ბრაზდები. არა, არა, არ ვბრაზდები არავისზე უბრალოდ არ ვარ ხასიათზე და არ მინდა არაფრის ყიდვა. ანუ არ მაქვს ხალისი და მოდი უბრალოდ გამოვიცვლი და წავიდეთ სახლში რა. რა იყო? მანანა. აუ, როდის გამიტყდა ტელეფონი? აუ, როდის გავტეხე? თუ მე კი არა. რაღაც მოხდა. მანანას გაუტყდა? რო ვათხოვე, მაგიტო იყო ისე. აუ, რა ჭირს ტელეფონს, აუ, სენსორი კიდე კაი სენსორი მაინც მუშაობს, მაგრამ რატოა გატეყილი დღეს მეყიდა დედამ რა? აუ. რა მოხდა? არაფერი, არ მინდა უბრალოდ არაფერი, გამოვიცვლი. რა მოხდა? ხო იცი, არ გეჩხუბები ახლა, მიდი. არა დედა, არაფერი არ მომხდარა. წავალ და გამოვიცვლი, არ მინდა არაფერი. კაი, მიდი ახლა, რა დაიმართვა ერთი ამბავს, არ ვიცი რა, აი რამე ხო არ გააკეთა ერთი, აუ რა რანაირად იქცევიან ხოლმე რა, ყველაფერზე ბრაზდებიან ერთი მე. აუ, უკლავ ამას რა. ხი ამას რა ვუქნა რა. მანანა. რა არის? მოდი გამოდგე თავს. გამო, გამო. მოდი აქ მოდი. სადაა დედა? შიგნითაა დედა. ეს რა არის მითხარი რა, ეს რა არის? მაპატიე რა, დამივარდა. აუ, კაი რა. აი დედას არ უთხრა, ხო ეწები. რა. და რო ნახავს რა უთხრა, რომ მე გავტეხ. ხო. შენ იმაზე ინერვიული მართლა თედა რას გიზამს რა. აი მაპატიე რა, ხო მოგიხადე ბოდიში, მართლა შემთხვევით, აი უბრალოდ ვთამაშობდი და დამივარტა და რა არის რა ბრაკი ტელეფონი გიყიდია. რას თამაშობდი? ზემოთ აგდებდი? არა, მაგას არ ვთამაშობდი, უბრალოდ თამაში შიგნით წერია და გეთამაშა რა. უზი დამაჯდა და ხელი ავიქნიე. აუ, აუ, რა გავაკეთო? კიდე კაი სენსორი მაინც არ გაუქრა. ხო, დედას არ უთხრა. ესე მე უფრო მომწონს გაბზარული ტელეფონები. მართლა? ხო, რაღაც უფრო ისეთი, ისე გამოიყურება რა. აუ, ამოვისუნთქე რა, მეთქი შენც მოკავდი, მთლად ცუდი ძმა არ ხარ რა. დედას რო უთხრა, შენ კი არა, მეც მეჩხუბება უეჭველი რა, ისე გაბრაზდება არ რომ უთხრა. ხო და რა გავაკეთოთ, როგორ დავუმალოთ? უბრალოდ არ აჩვენო. მაგრამ შენ მაინც ეს როგორ უნდა რატომ ამიკეთე? მართლა შემთხვევით, კარგი ნივთია რა, გაიყო, შენი დავარ. და როგორ გამოისყიდი ამ შეცდომას? ერთი კვირა რასაც მეტყვი ყველაფერს შეგისრულებ. შენი მორჩილი ვიქნები, წყალს მოგიტან მაღაზიაში გაგეგზავნები ნაყინი მოგინდება ჩემი, მაგასაც შენ შეჭამ. ჩემი მაიკა მოგინდება, გაჩუქებ, კაბას ეხლა ვერ გაჩუქებ. ნებისმიერ რაღაცას რასაც მეტყვი, ყველაფერი ისე იქნება. მაღაზიაში შენ წახვალ ხოლმე? უეჭველი. ერთი კვირა? აუ, ერთი კვირა ცოტა, ტელეფონი გამიყე 10 დღე. კაი, იყოს 10 დღე. თეკლა, შენ ხარ მესამე ტოპ კომენტარის გამარჯვებული. იმედია ძალით არ გამიტეხე და ეგ. რა ძალით? არ უთხრა. ე, მოხვედი? გელა, რა იყო? არაფერი. რა სტირით ხალხო მთელი არა დედა, რა სტირით, არავინ არ ტირის. ძალიან კარგ ხასიათზე ვართ. მადლობა მაინც რომ იყიდე რაღაც. მადლობა დე, გამიხარდა. ტელეფონი. რა გინდა ჩემი ტელეფონი? ნახო ერთი რა გიყიდე, მიდი მაჩვენე. რა გინდა ეხლა დაჯდა და მერე. ყველა ტელეფონს ფხობს რა, ტელეფონი თუ მიყიდე, მიყიდე. ჯერ იყო და მანანამ წამართვა და არ დამიბრუნა არასდროს. მერე კიდე შენ არ დამიბრუნე, კი არა და შენ მართმევ ისე. რა გინდა რა? აუ. გელა, ეხლა სამ წამს ვიტყვი, თუ არ მომცემ, წაგართმევ გეფიცები, უკვე დავიყალე. 1 2 3 მომე დროზე.